Bevri nifti aris, romelsats moaqs ro vtkvat, ese ubedureba vtkvat. Magram ar arsebobs gamovali mdgomareoba da ar arsebobs iseti mdgomareoba, magalitat rom ar gamovasorot da ar gamovisqidot chveni საჩუქარი. Მაინც ყველა ნივთს აქვს თავისი მნიშვნელობა, ძალიან პოპულარული ახლა ახალი წელიც მალე მოვა, რაღა დარჩა. Და საჩუქრების ჩუქებას რომ დავიწყებთ, ფიქრობთ ხშირად არის არჩევანი, რა თქმა უნდა. Საფულეები არის ძალიან ისეთი, როდესაც ხშირად არჩევანი საფულე და ჩანთა. Კი. Arasodes arachukot saphule tsarieli pulis gareshe, ragatsa simbolurat chadet. Da, ასევე როდესაც იჩუქებთ, თქვენ სიმბოლურად დაუბრუნეთ. Ოდის მარ მე რო ჩავდებდა ბაჭუკებს, ესე იგი მე რო არჩევს, მინდა რომ ბაჭუკო საფულე, უნდა ჩაუდო კუპიურად შიგნით თუ არა და ძალიან კარგი იქნება ჩაუდო. ბაჭუკო მონეტა უნდა იყოს ქაღალდის მეტად. ვისი საშუალებაც გიქნებათ. ჩაუდოთ და მივცეთ. ეს ბარაკას ჩემგან აწა. Da, არჩევა რა უნდა მომწეს ამ შემთხვევაში? გამოისყიდოს და დაგიბრუნოთ ხურდა თავში. Ანუ ჩემი კუპიურად ამიღე. Არა, სხვა. დიდი მადლობა. Და გაცლა მოხდება. იცი რა მაინტერესებს? Თუ არჩილმა არის ის ეს ამბავი, მე უნდა ვუთხრა რომ რაღაც ეს პატარა ხურდა მომეცით, ხო? თუ თქვენ ასეთი რამების გჯერათ და გჯერათ ენერგიების, ჯობია რომ სწორად მიიღოთ ეს ენერგია. Თუ გინდათ რომ ბარაკიანი იყოს თქვენი საფული და ღირსეულად მოგროვდეს მასში ფული. აი ეს არის ამისთვის, რომ ბარაკა არც შემგან გავიდეს და არც მას დაავადო, ვისაც საფულეზე ვსაუბრობ და მე რო კოლუმბიაში ვიყავი იქ ერთი ტყავის საფულე ძალიან მომეწონა და მითხრეს რომ არასოდესო შავი ფერის საფულე არ იქონიო, იყვნენ შამანები. Წყლის სტიქიის გამო, იმიტომ რომ წყალი რეცხავს ყველაფერს და ფულის გასვლა იცის. ყველა შავი საფულე გვა ხალხო. Არა, ჯობია იყოს ფერად. არის ძალიან ბევრი ფერის, წითელი მაგალითად 2024 წლამდე პოპულარული ფერი იქნება საფულეში, რადგან ცეცხლის სტიქია აკლია თვითონ დედამიწას და ენერგეტიკულად. წითელი საფული და არის ესევე მამაკაცებისთვის მოწითალო ფერში, ბორდოს ფერში რომ გადადის ჩვეულებრივად. ეხლა ნახე მეცნიერია. Მე ვიცი რომ წითელ საფულეში ფული არ ჩერდება, თიკა, მაგიტომ გადავდე გვერდზე ჩემი წითელი საფული. Არა, მოგატყუე თიკა. Რომელს ყუე? 2020 ჩერდებოდა, მართლა არ მიჩერდებოდა, ხელფასი და ხელფასა და წითელი საფული დაგდო. იცი რა, იყოს და ნუ გაჩერდება. თავარია რომ იყოს და ნუ გაჩერდება. არ არის სწორი? არ არის სწორი, იმიტომ რომ 2020 წლამდე ეს უნივერსალური არის ყველა ადამიანისთვის, მაგრამ პერსონალურად შეგვიძლია მე ვნახოთ რა ფერის საფული შეგიძლია ატარო. კარგი, გადა საათი. Საათი არის რომელიც დროს გვითვლის. აჰა. და ჩვენი დროის შეზღუდვა შეიძლება მოიტანოს საათის ჩუქება. ამიტომ როდესაც საათს გვაჩუქებენ აუცილებლად გამოვისყიდოთ. სიმბოლური თანხა მიეცით ყოველთვის და თუ გახსენდებათ ისეთი ადამიანები, ვინც საათები გაჩუქათ და ძალიან კარგი საათები, მათ აუცილებლად გადაურიცხეთ რაღაცა თანხა, თუნდაც ეს იყო 10 წლის წინ, გირიცხავ იმისთვის, რომ გამოვისყიდოთ ჩემი საათი. Ну, ეს ვისაც ჯერა, ხო, არ ვაძალებ ჩანს. ერთი ორი ნაცნობი მიხდება, ძალიან ღირებული საათი აჩუქეს და უნდა ხო. Да, ხშირად ხდება საათის ჩუქების მერე, როდესაც კონფლიქტური სიტუაციები ან ადამიანები კარგავენ ერთმანეთს. ესეთი რამეც არის. ეს მაჯი საათი თუ ნებისმიერი საათი? ნებისმიერი საათი. დროს ითვლის ნებისმიერი საათი. Камари, камарს ხშირად ჩუქნიან мамаკაცებში. Შეიძლება ეს იყოს ძალიან ცუდი განზრახვით ნაჩუქარი, იმიტომ რომ მოუნდეს საპირისპირო სქესის ადამიანს თქვენი ასე ვთქვათ მოხიბლაში ხელში ჩაგდება. Მე რო ვაჩუქე კამარი, შეიძლება დამიბრუნოს გაპრანჭვი? Ანუ შეიძლება ხერხადაც გამოვიყენო ეს თუ ვიღაცა მიიღო. ამიტომ უნდა გამოისყიდოთ. Თინა, აჰა, შეიძლება კამარი. მოიცადე ერთად. ერთი წუთით კამარი რო ვაჩუქე იმ ადამიანმა, კიდე ფული უნდა მომცეს? აუცილებლად უნდა გამოისყიდოთ. დირეკა. აუცილებლად უნდა გამოისყიდოთ. ბასრის საგნები, იარაღების ჩუქება, გამოსყიდვით ხდება და მაგალ თან არის თქვენ უბიძგებთ ამ ადამიანს რომ რაღაცა ისეთი ცუდი ჩაიდინოს, ამიტომ ეს ენერგია რო გაანეიტრალოთ აუცილებლად გამოისყიდოთ უნდა და მაკრატელი რომელიც ცხოვრებას და ბედნიერების შეიძლება გაჩუქოთ იმ ადამიანმა და მის ჩარაფიქში იყოს რომ თქვენი ბედნიერი ცხოვრება დაამოკლოს. ანუ ცუდი განზრახვითაც შუქნიან. თიკა, ესე იგი ყველაფრის გამოსავალი ფულის დაბრუნება. ფულის დაბრუნება და კიდევ გეტყვით, აი როდესაც სამოგზაუროდ დავდივართ და ვნახულობთ ხშირად არის ეს აფრიკული ნივთები და სხვადასხვა ღვთაებები, რომელიც არ ვიცით მოგწონს და ჩამოგვაქვს. პირველ რიგში სანამ გასვრამეს შეიძლება, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდება ისეთი აი ვუდუს
toginebii, armoid, ginet, his, aricien, da, ai zah sarmoțon, da, rabuho, am de sanami ridit, auzilibat, carguit, rahtoiba, rast armoad, gens, romelis, sarcono, evident, da, ma chunic ide, zalina, și rat, atara piramide. Piramide, mi-o așa izlipa, mi-o era iseti. Ho, da, piramide sa zgaci, rogoriaris, mineralul, cobit, zalian, cargiaris. Adică gata, vedit, coebze, scoze, șira, talpa, da, coze, zvir, pasi, sačuka, irogine, da, si orga, mă, hotai, sam, ca, margali, ce, mi-o, da, iti, mi si hasi, ati, aciu, ca, pragați, coai, knepa, tu metal, e, sam, din atarist, sau. Margali, te, prima, calita, ta, tremli, muax, margali, te, psta, didi britaneci, same pokarze, iti, trude, sa, caris, se, da, crzau, adam, zgausi, ragața, mașini, kete, ven, margali, te, psta, dopris, margali, te, psta, kete, tefa, tia, im, ter, globis, simbolvaris. Da, saitul de semicne, da, da, dremde se aris, dar ce am tot camus ridua jobiarul, tremli ar mă gândit. Sam cauli, olaneri, sam cauli, am galitat juari, araso de sarșei ținut, meoradi, lombardidan, da, sfisi juari arihmaro, timitoro, hmelam tavisi juari unde a daros, horebași. Da, masă, aris energetic, la tan ocru situaris, da, mahsore bolida. Da, la sam cauli, ocru sam cauli, ski, imahsore, pșvens energies. Tu adamiani aris, jamteli, ihblienic, armate, boli popularul, radkma, da, iciukete se ti adamienic, gamagram. Da, se carvit citan, adamiani mudrinia da, avadops, ucirda, da, zalien sudreși, oda gari, da, ragața briliant, izbece, de ce n-am mogli pas mermovitan, ce n-am scorebași, da, es sam cauli, armoguitan, spedinieri, bas, misih mare, batore. Și zic, da, tu ne subrau od gedot. Investiția ce a fost să se facă. Monete, bigivi, aris, ocros monete, psa grove, ben magram, mati, mudmiu, atât are bar, aris, cardi, specialul, chisa și unda și ina, hotes monete, trebuie să iniți, udzole si monete, tau si energie, atare ben da, iko, zale, si sclizua, brurzole, bizogi, i se tira gaciti, omogove, boli. Da, acție de zog, mas hoada, zog, mas hoada, zog, mas hoada, zog, mas hoada, zime, energia, zog, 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 საფრთხილო არის ყველაფრის ენერგიის წმენდვა ხდება, მაგრამ სარკე არასოდეს არ იწმინდება და სარკის ჩუქება ძალიან ცუდი არის. სარკის დამუხტვა ესე შეუძლია მცოდნეს, მაგალითად თქვენ ამ სარკემ ძალიან ცუდი უბედურება მოგიტანოთ, სიყვარულში წარუმატებლობა, ჩაგიკეტოთ ბედი და ასე შემდეგ. ნუ და პირმა მოიშოროთ. არ გინდათ სარკე. არ გინდა საერთოდ. თუ გაჩუქებენ პატარა სარკეს ჯობიათ სანაგოში არ წაიღოთ სახლში და სახლის სარკეები ხშირად ყველაზე იაფი არის შუშა. Sarki șușa. Samut, ce-i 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 ce ხელში არ ვაძლევთ ფულს, ან დაუდეთ. Ენერგია გადადის თქვენ ბარაკში, შეიძლება გასცეთ ამით. Da, da, imahsorit, marțhena heliaris, mimrebi, plus irept, marțhena helit, gasemt, marțhena helit. Sorat, unda, imokmet. Bazroba, da, tu gina, haft. Ma vise va home, romeli helit, tu ne-am vise, tu ne-am mazali, ca gaticiende, i treme, ragața, rituale, bisca, kete, basura, ce Cine e vertizul tău? Nu e de scurs sahot, ci de pe sat smeli. Dacă ce-i ce-am mai făcut? Scurs sahot, ci ari. Tremli mu, ac scurs sahot. Da, globis period, ci ciucrin de nadre, zalien zel period, ci rode sat ciro gasoi, ne va gasoi ne bistin, ciucrin de rode tremli mu aici mi-dat. Și am decât gade a uite zalien set, trendatro, ciucrin, ara riscargi. Nu, Adam e tu gazra hoag, tu scurs sahot, ciucrin, te zic unde trebuie tu tremli în period. Da, pe sat smeli. Chanta e ghiver, ați sapule zeli sau bret, zustat e ghiver, da, pe sat smeli. Să ți meliari, scolaze dabali energetica, rad ce da, de dami ce zăm izidul obișnuit, da, divert. Avela ne are negativ, ori ce veni pic rebit, ce pe să ți meliari, ce grau treba. Anu are negativ, smat are rebeli. Ce izile, bet, cu un scris pe să ți meliari, ce ai tot, da, zălen sub. Să zicem, da, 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 da